ახლა თემა, რომელიც ყველა თვითმართველ ქალაქს, ყველა რეგიონს, ყველა მუნიციპალიტეტს აინტერესებს. საქართველოში აზიური ფაროსანას ბიოლოგიურ მტერს, კრაზანას სამურაის არ შემოიყვანენ. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე მაინც. მავნებელ მწერთან ბრძოლა ისევ ქიმიური პრეპარატებით გრძელდება. ლევან ფოჩუა გვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. ლევან, სამურაის და ფაროსანას ბრძოლა აღარ შედგება. გავრცელებული იყო ინფორმაცია, რომ აპირებდნენ კრაზანის შემოყვანა, სოციალურ ქსელში გავრცელდა. თონიკა, ჯერჯერობით გადაწყვეტილი არ არის, თუმცა ამ საკითხთან დაკავშირებით სოფლის მეურნეობის სამინისტრო მუშაობს. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე აზიური ფაროსანას წინააღმდეგ ბიოლოგიური მტრის კრაზანას შემოყვანა არ იგეგმება. საკითხზე მუშაობა მიმდინარეობს, გეტყვით იმას, რომ სამინისტროში შექმნილი არის სპეციალური სამუშაო ჯგუფი, რომელიც საკითხის მიზანშეწონილობაზე მსჯელობს. ამავდროულად დასავლეთ საქართველოში, კერძოდ კი ოზურგეთში, შეიქმნება სპეციალური ლაბორატორია, სადაც ამ საკითხზე იმუშავებენ უკვე ბიოლოგიურ პირობებში. კიდევ ერთი სიახლე გახლავთ ის, რომ რამდენიმე კვირის წინ სოფლის მეურნეობის სამინისტრომ დაარეგისტრირა ბიოლოგიური პრეპარატი ქართული წარმოების, ეს გახლავთ BioNSect 2, რომელიც გამოიყენება როგორც ფაროსანას წინააღმდეგ, ასევე კულტურების შესაწამლად. არანაირი ორგანიზმის შემოყვანა, მათ შორის სამურაის კრაზანაში, საქართველოში არ იგეგმება. საქართველოში იგეგმება თანამედროვე დონის ბიოლოგიური, უпростоრად ინტეგრირებული დაცვის ლაბორატორიის, ასე ვთქვათ, განთავსება ანასეულის ადამ ბერიძის ნიადაგისა და სურსათის დიაგნოსტიკის ლაბორატორიის შენობაში. ინტეგრირებული დაცვის ლაბორატორია შეასრულებს იმ უმნიშვნელოვანეს ფუნქციას, რომელიც აგრეგატ საჭირო უპირველესად აზიური ფაროსანას მიმართ განსახორციელებელი ბრძოლის ბიოლოგიური მეთოდების შემუშავებაში. 8 მარტს კი თბილისში დაგეგმილი არის სამეცნიერო კონფერენციის გამართვა, სადაც მონაწილეობას მიიღებენ დარგის სპეციალისტები სხვადასხვა ქვეყნიდან. ამ კონფერენციის ერთ-ერთი ძირითადი მთავარი მიზანი იქნება საკითხი, თუ როგორ ვებრძოლოთ ფაროსანას. მადლობა ლევან. ლევან ფოჩუა გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში. დღის